Senaki, ერთი შეხედვით ჩვეულებრივი ქალაქი, თუმცა ყველა ქალაქს აქვს რაღაც რაც სხვა ქალაქებისგან გამოარჩევს. Senaki სახლების 4%-ზე მეტი წითელი აგურებით არის აშენებული, ამიტომ ამ ქალაქს წითელი სახლების ქალაქსაც უწოდებენ. დღეს მე მოგიყვებით, რატომ აშენდა წლების წინ აქ წითელი აგურებით სახლები და რატომ არის ასეთი განსაკუთრებულად ლამაზი მეგრული ეზოები. Senaki პატარა ქალაქია. ვიწრო ქუჩები, გამწვანებული ეზოები და წითელი სახლები. ერთი შეხედვით მივხვდებით, რომ ნამდვილ ევროპულ ქალაქში იმყოფებით. წითელი აგურები ამ ქალაქს იდენტობას აძლევს, რომელიც ქალაქ სენაკის მახლობლად აგურ კრამიტის ქარხანამ შექმნა. მეოცე საუკუნის პირველ ნახევარში აქ წარმოებული აგურები მთელ ქალაქს მიეწოდებოდა. 1920-იანი წლებიდან სენაკთან ახლოს ზუსტად აი ამ ადგილზე მდებარეობდა აგურის ქარხანა, სხვათა შორის აქვე მოიპოვებდნენ თიხას, რომელსაც გადაამუშავებდნენ და იღებდნენ შემდეგ იმ წითელ აგურს, რომლითაც მარაგდებოდა მთელი სენაკი. სწორედ ამ წითელმა აგურმა მისცა ქალაქ სენაკს თვითმყოფადობა და ინდივიდუალიზმი. ქარხანა, საიდანაც მთელი ქალაქი აგურით მომარაგდა, დღეს დანგრეულია. თუმცა დარჩა სახლები, რომელმაც სენაკი გამორჩეული გახადა. გარდა აგურის ფერისა, ამ ქალაქში სახლების არქიტექტურული დიზაინიც განსხვავებულია. ტრადიციულ სენაკისთვის დამახასიათებელ სახლებს ბევრი ფანჯარა ჰქონდა. ეს ერთ-ერთი განმასხვავებელი ნიშანია სხვებისგან. კიდევ ერთი რამ, რაც სენაკის სახლებს გამოარჩევს, არის ის, რომ სახლის პირველი სართული შედარებით დაბალი იყო. ხალხს პრინციპში ეკაძალებოდათ, რომ რაღაც განსაკუთრებული დიდი მასშტაბით სახლი აეგოთ და მათ პრინციპში შეგვიძლია ვთქვათ, რომ უბრალოდ თავიდან განსაკუთრებული საბჭოთა კავშირის ადრეულ წლებში მხოლოდ საცხოვრებლად დაგეგმილი იყო მხოლოდ მეორე სართული. პირველი სართული ძირითადად ჩანადგებული იყო როგორც მაგალითად სათავსოები, იგივე მარანი და სხვადასხვა მსგავსი დანიშნულების სივრცეებად. სენაკისთვის დამახასიათებელი აგურის სახლებს გააჩნდა ზევით მეორე სართულზე ძირითადად დამახასიათებელი იყო ხუთი ფანჯარა, ქვევით პირველ სართულზე ძირითადად უფრო კლასიკურ შემთხვევებში ორი ფანჯარა ხვდებოდა და ასევე აივნები, აივანი იყო და დამახასიათებელი ქვევით. ქვევით პატარა აივანი კი მიდგმული კიბე, როგორც ამ სახლის შემთხვევაში ჩვენ კარგად ხედავთ. წინ რა თქმა უნდა, როგორც კლასიკურად მეგრული ეზოებისათვის დამახასიათებელი არის ძალიან კოხტა მოვლილი ეზოები. სახლები ლამაზი პატარა ეზოთი სამეგრელოსთვის დამახასიათებელია და არავის უკვირს. ამ კუთხეში სახლკარის მოვლა სწორედ ეზოდან იწყება. მეგრული ეზოები განსაკუთრებით ლამაზი სანახავია გაზაფხულზე, მაშინ როცა აყვავებულია ყველაფერი, რაც მთავარია, ძალიან ლამაზია ამ წითელ ფერთან შეხამებული აეს სიმწვანე. მნიშვნელოვანია ისიც, რომ რომელ ოჯახშიც არ უნდა შეხვიდეთ, ყველა ეზო თანაბრად ლამაზია, თანაბრად უვლიან ამ ეზოებს და პირველივე, როდესაც ადამიანთან სტუმრად მიდიხარ, თვალში ხვდება სწორედაც, რომ აი ესეთი სილამაზე. სენაკი, როდესაც თავიდანვე ჩამოყალიბდა როგორც მიმდებარე რეგიონის ურბანული ცენტრი, თავიდანვე ჩამოყალიბდა როგორც კულტურული და საგანმანათლებლო ცენტრი, თუმცა ქალაქის მდებარეობა, სერპანტინული ქუჩები, რომლებიც მთებზე არის შეფენილი, ასევე ქალაქის განსაკუთრებულ ხილს და მიმზიდველობას ძენს და შეგვიძლია ვთქვათ, რომ სენაკი ამითაც არის განსაკუთრებით გამორჩეული. მნიშვნელოვანია ისიც, რომ ქალაქის არქიტექტურული ინდივიდუალიზმი ადგილობრივებმა დამოუკიდებლად შექმნეს. წითელი სახლების ქალაქი სენაკი დიდი ხნის ქალაქი არ არის. წელს მას დაარსებიდან 150 წელი უსრულდება.